პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რამდენადაც მე უსმენდი დღეს კომენტარებს ძირითად ოპოზიციის, მოხდა არასწორად დაკავშირება პატრიარქის განცხადების, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესთან და არანაირი კავშირი ამ ორ საკითხს შორის არ არსებობს. საკონსტიტუციო ცვლილებები, რომლებზეც ჩვენ მუშაობთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც ვფიქრობთ, რომ ქვეყნის დემოკრატიული განვითარების პროცესისთვის არის ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი. რაც შეეხება პატრიარქის განცხადებას, ჩვენ რა თქმა უნდა პატრიარქის უდიდესი პატივისცემა გაგვაჩნია. მე მინდა მას მადლობა გადაუხადო იმისათვის, რომ ის ძალიან ბევრს ფიქრობს ქვეყნის მომავალზე და რა თქმა უნდა ეს საკითხი, როგორც პატრიარქმაც ბრძანა, არ არის არც დღეის და არც ხვალის. ამ საკითხის გადაწყვეტას შესაძლოა დაჭირდეს 10 წლეული, ან უფრო მეტი და ნაკლები, ამაზე დღეს მსჯელობა არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა ეს განცხადება არის საკმაოდ საინტერესო და ვფიქრობთ, რომ ფართო საზოგადოებრივი ჩართულობით ასეთი მსჯელობა რომ შედგეს, ეს იქნება ძალიან დადებითი. ეს ასეთი საკითხის გადაწყვეტა უნდა მოხდეს ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსით, მხოლოდ და მხოლოდ, და რა თქმა უნდა ნაჩქარევი ნაბიჯები არ გუმართებს. პირადად ჩემი აზრია, რომ ძალიან საინტერესოა ეს წინადადება, ძალიან უამრავი დადებითი მხარე გააჩნია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის არანაირად დაკავშირებული საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესთან, რომელიც დღეს მიმდინარეობს, და ეს მხოლოდ და მხოლოდ იყო არასწორი ინტერპრეტირება, როდესაც დღეს ჩვენ ამ მიმართულებით მოვისმინეთ კომენტარები.